საქართველოს თავდაცვის მინისტრი ბატონი ლევან იზორია და საქართველოს შეერაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსი გენერალი ვლადიმერ ჩაჩიბაიე. გამარჯობა ბატონებო. გამარჯობა. ილოცავთ სპეცდანიშნულების დღეს. ვაშა! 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 თავისუფლად! თავისუფლად! ახალ გენშტაბის უფროსთან ერთად გვაქვს პირველად შესაძლებლობა მოგილოცოთ ეს დღე და ასევე დაგპირდეთ, რომ ხელმძღვანელობა ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ მაქსიმალურად შეგიქმნათ საუკეთესო პირობები იმ სარისკო ხშირ შემთხვევაში წვრთნების წარმატებულად ჩატარებისთვის, რათა ჩვენი ქვეყანა იყოს უფრო დაცული და მომზადებული იმისთვის, რომ ყველანაირ საფრთხეს გასცეს დროული და ადეკვატური პასუხი. მე ვსარგებლობ შემთხვევით და მინდა განსაკუთრებული მადლიერება გამოვხატო ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მიმართ. ამ 17 წლის განმავლობაში მათ ჩვენთან ერთად ჩამოაყალიბეს თქვენი დანაყოფი, რომელიც გამორჩეულია და ელიტურია. განსაკუთრებულად მინდა მადლობა უთხრა ამერიკის შეერთებულ შტატებს გაწეული მხარდაჭერისთვის. დღეს სიმბოლურია, რომ სწორედ ამ იუბილეს მათი წარმომადგენლებიც ესწრებიან თქვენთან ერთად. ჩვენი ინსტრუქტორები, რომლებიც ორი თვე წარმატებულად ვიცი რომ ახორციელებენ და განახორციელებენ წურთნებს, ეს კიდევ ერთხელ სიმბოლური გამოხატულება იმისა, რაც ჩვენ თავიდანვე საჯაროდ განვაცხადეთ, რომ ჩვენ ვართ ერთი გუნდი და ჩვენს წარმატებებს სწორედ როგორც ერთი გუნდი ჩვენს პარტნიორებთან ერთად ვიზეიმებთ. მე ვსარგებლობ შემთხვევით ასევე მინდა ესტონეთის დელეგაციას მივესალმო, რომელიც თანამშრომლობს სწორედ თქვენთან, განსაკუთრებით ამ მიმართულებით პოლონეთის წარმომადგენელს და სხვა იმ ქვეყნების წარმომადგენლებს, რომლებიც არიშურებენ ენერგიას, ძალისხმევას, რათა ჩვენ ვიყოთ მართლაც იმ სტანდარტების შესაბამისი, რასაც ჰქვია თანამედროვე სტანდარტები, რასაც ჰქვია ნატო სტანდარტები. მე როდესაც ვსაუბრობ ელიტურ დანაყოფზე, მხედველობაში მაქვს ის წურთნები და წურთნების ის სარისკო ხასიათი, რომელსაც თქვენ გადიხართ. ჩვენ მთელი საზოგადოება ამის მოწმენი გავხდით სულ ახლო წარსულში, როდესაც ერთ-ერთი წურთნების დროს დავკარგეთ ჩვენი ძმები, თქვენი თანამებრძოლნი და ვისურვებდი, რომ მომავალში ასეთი შემთხვევები ავქონდეს, რომ მაქსიმალურად უსაფრთხოების სტანდარტები დავიცვათ. მაგრამ იმ დღეებში და იმ დღეების შემდეგ, რაც ყველაზე დასამახსოვრებელი იყო ჩემთვის, თქვენ აჩვენეთ თუ რა არის ერთი ოჯახი, თუ რა არის თანაგუნდელის ოჯახის თანაგრძნობა, გვერდში დგომა. და ეს არის, რაც ყველაზე ელიტურს და განსაკუთრებულს ხდის თქვენს დანაყოფს. ერთიანობა და განცდა, რომ ჩვენ ვართ ერთი გუნდი. გუნდი, რომელიც განსაკუთრებით გასაჭირში გვერდში უდგას თანამებრძოლს, მის ოჯახს. და მე მინდა ამ თანაგრძნობისთვის, ამ სოლიდარობისთვის დიდი მადლობა გითხრათ, რაც თქვენ იმ დღეებში გამოხატეთ და ამ დღეებშიც გამოხატავთ მათი ოჯახების მიმართ. მე ვსარგებლობ შემთხვევით და მინდა მათ ოჯახებს კიდევ ერთხელ მიუსამძიმრო და მადლობა უთხრა, რომ ასეთი ღირსეული ქართველები გაზარდეს. მინდა ასევე
დიდი მადლობა უთხრა თქვენს მეთაურს ბატონ დიმიტრის, რომელიც აჩვენებს მაგალითს იმისა, თუ როგორი უნდა იყო მეთაური, რომელსაც აქვს განცდა, რომ ის არის რიგითი თანამებრძოლი, ის წუხს თითოეულ თქვენთაგანზე და მას აქვს სრული პასუხისმგებლობა აღებული იმაზე, რასაც ჰქვია თქვენი დანაყოფის შემდგომი განვითარება და სრულყოფა. ჩვენ ყველანაირად გავაგრძელებთ ჩვენის მხრიდან ამ მხარდაჭერას და თანადგომას. მოვფიქრობ, რომ მარტო ფიზიკური მომზადება კი არა, აქ ასევე ქართული მებრძოლი სულის გაწვრთნაც ხდება, როდესაც ელიტურ დანაყოფზე ვსაუბრობ. და შემთხვევითი არ არის, რომ ჩვენი წარმატებული გუნდები ხშირ შემთხვევაში სწორედ თქვენთან გადიან წვრთნებს, რომ მერე თავიანთ სპორტულ აქტივობებში ქონდეთ წარმატება. ასე რომ თქვენ ხართ ჩემოკარგებო სწორედ სამჭედლო ქართული მებრძოლი სულისა ჩვენს პარტნიორებთან ერთად. ვისურვებდი, რომ ეს ტრადიციები მომავალში ძღირსეულად გააგრძელოთ. ყველანაირ წარმატებას გისურვებთ, ღმერთი იყოს თქვენი მფარველი. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი დღეა ეს დღე ჩემთვის და ამას აქვს ძალმარტივი ახსნა და მნიშვნელობა. 1998 წელს მე ვიყავი იმ შვიდ კაცს შორის ერთ-ერთი, ბატონი ნიკა ჯანჯღავას ხელმძღვანელობით, როდესაც კოჯორში ჩამოყალიბდა სპეცდანიშნულების მაგვარი ფედანაყოფი, რის საფუძველზეც შემდგომში ჩამოყალიბდა მაღალი დონის რეგიონში ერთ-ერთი საუკეთესო ფედანაყოფი, რომლების დღეს თქვენ ხართ წარმოდგენილი. მე მინდა შეუერთდე ბატონი მინისტრის მოლოცვას და მეც უერთდები და გილოცავს უყველას. ყველა იმ ადამიანს მინდა დიდი მადლობა გადაუხადო, ვინც დგას სპეციალური ოპერაციების ძალების გვერდით და ვინც ძალას და ენერგიას არიშურებს იმისთვის, რომ წარმატებულები ვიყოთ. ჩვენ ჩვენის მხრიდან, ბატონო მინისტრო, მინდა დავდოთ თქვენ წინაშე პირობა, არა მარტო მე, არამედ მთლიანად ჩვენმა სამსახურმა, რომ ჩვენ ჩვენი ქვეყნის სიძლიერისთვის, ჩვენი ქვეყნის აღმშენებლობის გზაზე ვიქნებით ყოველთვის შეუდრეგელნი. მომსახურებს საქართველოს. რადიკალური ექსტრემისტული დაჯგუფება ისრაელუმა თამ ფიდაების თამ. ჩემთვის ნამდვილად დიდი პატივია სპეციალური ოპერაციების ძალების საიუბილეო ცერემონიალზე მოწვევა და ერთობლივ სწავლებაზე დასწრება. განსაკუთრებით სასიამოვნოა ქართველი და ამერიკელი სპეციალური ოპერაციების ძალების ერთობლივი ოპერირება. უნდა აღვნიშნო, რომ განსხვავება მათ შორის ნამდვილად არ შეიმჩნევა. რთული მისახვედრია გაარჩიო, რომელია ქართველი სამხედრო და რომელი ამერიკელი. ეს კი იმის მანიშნებელია, რომ საქართველომ უდიდესი პროგრესი განიცადა მთავარი მიზნის ევროატლანტიკურ საზოგადოებაში ინტეგრაციის გზაზე. დღევანდელი დღე კი ამ მიმართულების ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითია.